Denizli servis, panik hali şu. Dris განმავლობაში ჩვენ გვაქვს 18000 ზარი, რაც თავისთავად ცხადყოფს, რომ მომართვიანობა გაზრდილია, მაგრამ სამწუხარო ფაქტია, რომ ჩვენი მოქალაქეები კვლავ არამიზნობრივად გვიკავშირდებიან ხშირ შემთხვევაში და დღის განმავლობაში არის დაახლოებით 3000 არამიზნობრივი ზარი, რაც თავისთავად აფერხებს მოქალაქეებს, რომ დაგვიკავშირდნენ ცხელ ხაზზე. აქედან გამომდინარე, ჩვენი თხოვნა თითეული მოქალაქისადმი, რათა მაქსიმალურად მიზნობრივად გამოვიყენოთ 112-ის სატელეფონო ნომერი. რათა ნებისმიერმა მოქალაქემ, ვისაც რეალურად ესაჭიროება დახმარება, მყისიერად მიიღოს დახმარება. რა თქმა უნდა, გვიკავშირდებოდნენ მოქალაქეები მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც მათ აქვთ ვირუსთან დაკავშირებული სიმპტომები. ნებისმიერი სხვა საინფორმაციო საკითხი, რაც დაკავშირებული არის COVID-19-თან დაკავშირებით, ამ საკითხებზე მობილიზებული არის სამთავრობო ცხელი ხაზი 144 და მოქალაქეებს შეუძლიათ დარეკონ ამ სატელეფონო ნომერზე და მიიღებენ საინფორმაციო ხასიათის კონსულტაციას. ჩვენ სრული მზადყოფნა გვაქვს, რომ თითოეულ მოქალაქეს გაუწიოთ სათანადო დახმარება.